იერუსალიმი, ბეთლემი, ტაძარი, ადგილი, სადაც იშვა იესო ქრისტე. შორტებიანი არ შემიშვეს ტაძარში, ჩემს ძვირფას ქართველ მეგობრებთან ერთად. გული დამწყდა. ისრაელის ზენიტში მყოფ მცხუნვარე მზის ქვეშ გარეთ დარჩენილმა თავი ვერაფერს შევაფარე, გარდა ჩვენი მეგობრის, ვაჟა აზარაშვილის თქმით, თავი შემეფარებინა მისი მეუღლის, პოეტ ქალბატონ მანანა დანგაძის შლაპისათვის. მან თავზე კოხტად და მორგებულად დამახურა იგი, ქართველი მეგობრების ტაძრიდან გარეთ გამოსვლას ასე ველოდებოდი საათნახევარი. ველოდებოდი და გამახსენდა სიმღერა, კაცი იყავ კაცური და სადაც გინდა იქილოცე და მეც ვილოცე. ვლოცულობდი მკერდში დაჭრილი მშობლიური საქართველოს გამთლიანებაზე. ქართველი ვაჟკაცების თვალები ნაღვლიანი რომ აღარ მენახოს, ქართველი მანდილოსნის მკერდში რომ რძე არასოდეს დამშრალიყოს, ერი გამრავლებულიყოს როგორც ცაში ვარსკვლავები, თითოეული ოჯახი აყვავებულიყოს და სულიერი სიმშვიდით ეცხოვროთ, ქართველ ქალბატონებს რომ უცხოეთში წასვლა არ დასჭირდეთ, რათა შვილებისათვის საზრდო გამოეგზავნოთ. ქართველ ვაჟკაცებს, ქალიშვილებს, ერს და ბერს, სიამაყის გრძნობით დაუფლებულებს, ამაღლებული ქართული სულით რომ ეცხოვროთ და არა უცხო ტომებისათვის მომსახურების სფეროში დასაქმებულებს. აი აქ, ამ დიდებული ქრისტიანული ტაძრის წინ, ისრაელის ნაკურთხ წმინდა მიწაზე, ისრაელის მცხუნვარე მზის ქვეშ მდგომი მე, სარწმუნოებით ებრაელი, ქართულ მიწაზე დაბადებული, მეტყველებით ქართველი, ვლოცავ ქართველი ქალის წმინდა მანდილს, ქართული სიტყვის წადილს, ქართველი გლეხი კაცის დაკოჟრილ ხელებს, ქართულ ვას და მის ცრემლებს, ქართულ სოფელს, სამეგრელოს, ერთ-ერთ ულამაზეს კუთხეს, ჩემს საყვარელ სოფელ ბანძას. სადაც დაირწა ჩემი აკვანი, სადაც ძვალში და რბილში გაგვიჯერეს, ერთობის, ჭირში და ლხინში გარევის აზრი და სადაც გვასწავლეს ენის, მამულის, მიწის და სამშობლოს სიყვარული ჩვენმა სახელოვანმა წინაპრებმა. ვლოცავ მკერდში დაჭრილ ჩვენს მშობლიურ საქართველოს, ვლოცავ და აყვავებას ვუსურვებ მის ხალხს, ყველას, ვისაც ერთმანეთის წარმატება და ბედნიერება, საქართველოს აღმავლობა სურთ და უხარიათ. ვლოცავ საქართველოს ცას და მიწას, ქართულ მიწას, რომელმაც გამოგვყვება და დღემდე მოიტანა ჩვენი სიცოცხლე, მიწას, რომელმაც უკუნითი უკუნისამდის მიიბარა დედაჩემის ნეშთი, დამპალოს სასაფლაოზე. ლოცვებს ვუგზავნი ქვეყანას, სადაც მუდამ იბადებოდა ბედნიერი კაცის ცხოვრება, სადაც ვეზიარეთ ყველაფერს პირველს, პირველი ზარი, პირველი კლასი, პირველი მასწავლებელი, პირველი კოცნა, პირველი სინანული და სიყვარული, სადაც გაგვიჩნდა პირველი შვილი და აზრი მივანიჭეთ ჩვენს სიცოცხლეს. გამოხდება ხანი და საქართველოდან წმინდა მიწაზე ამოსული ებრაელობა მრავალფეროვნად იზეიმებს უვიცობაზე და უზნეობაზე, შუღლზე და მტრობაზე, მშობლიური საქართველოს გამარჯვებას. დედამიწა
სადაც მიწა თავისი ნოყიერებით ყვავის და მისი თითეული კენჭიც კი მღერის, სულ მალე სინათლე საბოლოოდ დაამარცხებს სიბნელეს და ამისათვის ხან ფეხზე მდგომი ვლოცულობ, ხან კი დაჩოქილი გავკივი ლეგენდებით მდიდარი აღთქმული მიწიდან, დიდებული ტაძრიდან, ადგილიდან, სადაც იესო იშვა, კაცი იყავ, კაცური და სადაც გინდა იქილოძე. საქართველო გაბრწყინდება. ისრაელის კულთა კავშირის პრეზიდენტი, საქართველოს მწერალთა კავშირის წევრი, საქართველოს დესპანი ისრაელში რობერტ ადარი. ტექსტს კითხულობდა ქართული კულტურის დამფუძნებელი ისრაელში, დავით აღმაშენებლის პრემიის ლაურეატი, ოქროს მედლის მფლობელი მარინე გელაშვილი.